შემოქმედებითი სახელოსნო White Studio 5 წლის გახდა. ზუსტად 5 წლის წინ ჟურნალ City-სთან ერთად მათ ერთობლივი გამოფენების სერია დაიწყეს. ახლა კი საქმიანობაში სიახლეა. White Studio არამხოლოდ პროფესიონალი კერამიკოსებისა და მხატვრების ჯგუფის მიერ შექმნილ კერამიკულ ნამუშევრებს, არამედ ტექსტილს, ავეჯსა და სამკაულს წარმოადგენენ. City-ს ახალი ყდაკი, რომელზეც ნუცა შამილაძეა გამოსახული, გამოფენის სახით გაცოცხლდა. მე ვფიქრობ, ყველაზე მთავარი დღეს აქ არის ის, რომ ეს არის ისტორია ორი ქართული ბრენდის. ორი ისტორია, რომელიც შეიქმნა City თავის დროზე 10 წლის წინ და შემდეგ უკვე White Studio 5 წლის წინ და დღეს ჩვენ ვცდილობთ, იქო ჩვენი რიგით მეორე ყდის, რომელიც ვფიქრობ, რომ ძალიან ლამაზი გამოვიდა მის გაცოცხლებას. 5 წლის წინ ჩვენ და City მერტობლივად დაიწყეთ ეს გამოფენების სერია. და ეხლა White Studio წარდგება ცოტა სხვა რაკურსით. ჩვენ წარმოადგენთ ტექსტილს, ავეჯს, სამკაულს, ანუ უკვე White Studio არა მხოლოდ კერამიკას აკეთებს, არამედ ჩვენ კიდე უფრო გავიზარდა და გვინდოდა ეს გვეჩვენებინა მაყურებლისთვის. White Studio-სა და ჟურნალ City-ს მეგობრობა გამორჩეულ გარემოში აღინიშნა. აქვე შეგახსენებთ, რომ ჟურნალი City მკითხველებს უკვე 10 წელზე მეტია აქტუალურ თემებს გამორჩეული სახით უყვება. White Studio კი ექსკლუზიურ ხელნაკეთ ნივთებს ქმნის ნებისმიერი ინტერიერისა და ექსტერიერისთვის.